ამით შეიძლება ძალიან ბევრ დაავადებასთან შერკინება. მე არ ვამბობ ისეთ მძიმე დაავადებებზე, რომელიც მარტო ამით ვერ მოგვარდება, მაგრამ პროფილაქტიკის მიზნით ხო საერთოდ საუბარი არ არის, რომ შენ შეინარჩუნო ჯანმრთელობა. ძალიან სასიამოვნო შეგრძნება არის. აი გრძნობ როგორ მოძრაობს ენერგია სხეულში და ძალიან კარგი თუ სამედიცინო თვალსაზრისით ვიტყვი, ფიზიოთერაპიული სახლისთვის ხელსაწყო არა. გავიგე რომ ვიღაცა რუსეთში ამზადებდა და კიდევ აღმოჩნდა რომ ეს კაცი თუნდაც საქართველოში ცხოვრობდა. და რომ აქედან წაიღო ეს ხელნაწერები და დაუკავშირდი მე და ჩამოვიტანე და კარგი შედეგი გამოიღო ძალიან ბევრ ესეთ საინტერესო მდგომარეობაზე, როდესაც მოტეხილობა აჩქარებს შეხორცებას, ქონდა რამდენიმე შემთხვევა რომ არ ხორცდებოდა წვალი. ჩემ კარის მეზობელი იყო და დავაჭერინე რამდენჯერმე და დაუჩქარდა შეხორცება. ეს არის ნერვული ენერგიის აღდგენი. ანუ თუ გადავთარგმნით ცოტა ეზოთერულ ენაზე, ცის გამაძლიერებელი. ანუ სასიცოცხლო ენერგიის ცი იქნება თუ პრანას, ცირკულაციის გამაძლიერებელი. და გამოვიყენებდი ვიზზე, ინსულტიანებზე, ვისაც ნერვული სისტემის დაზიანება ჰქონდა, მაგალითად საჯდომის ნერვის ანთება, ტკივილების დროს, შეხორცებების დროს, მაღალი წნევის დროს და ონკოლოგიაში ვისაც ტკივილები ჰქონდა, აი უყუჩებდა. კიდე რა შედეგები ჰქონდა ამით? ეს ცალკე მედიტაციის დროს შეგიძლიათ გამოიყენოთ, როგორც გამაძლიერებელი ეფექტი. ანუ როგორც ფიზიოთერაპიული ხელსაწყო, შინაგანი დაავადებების დროს ძალიან კარგი დამხმარე საშუალებაა.